ასტროლოგიური პროგნოზი მიხეილ საგარელისგან. მოგესალმები, დილამში დაბისა, ყველას გისურვებთ ბედნიერ დღეს და ბედნიერ კვირას, უბრალოდ სკოლისა რა სპეციფიკო გვაქვს თავარი. კვირის პირველი ნახევარი შედარებით რთულია და დაძაბულია, ყველა ნიშანს ეხება, ამიტომ ცოტა ფრთხილად გავიარო და არავითარი სერიოზული ხელშეკრულებები, გადაწყვეტილებები. ტრავმულ ავარიული ტენდენციებიც მაღალია. მეორე ნახევარი გაცილებით უკეთესია. 20 რიცხვის შემდგომ გაქვთ რაიმე პროექტები, იდეები, მოლაპარაკებების სურვილი. მეორე ნახევრისთვის დავგეგმოთ 20 რიცხვიდან გაცილებით უკეთესი ტენდენციები იქნება თვალშისაცემი. ახლა მეორე სპეციფიკა. ორი დღე ითხოვს განსაკუთრებულ ყურადღებას. შაბათი, ან 22 რიცხვი, უკავშირდება დღე ღამ ტოლობას. ჩამკარგებო დღე და ღამე გახდება ტოლი. ეს ნიშნავს იმას, რომ საკრალური დღეა. შაბათს იოცნებეთ, დასახეთ მიზნები, იფიქრეთ პოზიტიურზე, გამოჯამრთელებასთან დაკავშირებით, სხვათა შორის საუკეთესო დღეა. თუ რაიმე პრობლემა აქვს ორგანიზმს, აი ეს არის საუკეთესო დღე. მაქსიმალური კონტაქტი ბუნებასთან. ანუ ეს არის პერიოდი, როდესაც შეგიძლიათ ახალი საქმის დაწყება, რაღაც ახალი დასახუთი იოცნებოთ და მათი გარდაქმნის შესაძლებლობა ბედიღვლის მათ შორის იქნება საკურთხეველი. ეს არის ერთი დღე შაბათს. საკრალური დღე 23. რითა მნიშვნელოვანი შემდეგ კვირა მზე და გონების ინტელექტის მართველი პლანეტა მერკური ერთად გადაინაცვლებენ სასწორი ზოდიაქოში. ანუ ქალწული გადააბარებს თავის ასე ვთქვათ თავარ პოზიციას სასწორს და იწყება სასწორის დრო. რას ნიშნავს სასწორი დრო? ჰაერის ნიშნები აგერბატულოთ ყუპები და მერწყულები გაილაღებთ, გამოცოცხლდებით, ორგანიზმის იმუნიტეტი მოიმატებს. ანუ სასწორი რა შემოიტანს? ეს ხო ყველაზე მშვიდობიანი ნიშანია მთელი თვე. სიმშვიდე, ჰარმონია წინაპლანზე წამოიწევს, სილამაზის აღქმის არანახული უნარი, დიპლომატიურობა სპეციფიკა გახდება ადამიანთა ხასიათში, მაგრამ ცოტა მერყეობის ელემენტი სასწორისა, სულსწრაფობა ასევე თვალშისაცემი გახდება. მაგრამ მთლიანობაში კარგია პერიოდი, რატო? იმიტომ რომ ის ხელს უწყობს დიპლომატიური გზით, მშვიდობიანობის გზით, კომპრომისების მიღწევას ნებისმიერ რთულ საკითხებში. ამიტომ გინდათ სახელმწიფო დონეზე, გინდათ კერძო პირების კუთხით პერიოდის გაცილებით უფრო მშვიდი და სტაბილური შემოვა სწორედ კვირა დღიდან. ეხლა მშვენის სხვა სპეციფიკა. შევკარგებო სკოლა. სკოლა უმაღლეს და შემო ყველაფერი სწავლა იწყება დღეიდან, ხო? რას ნიშნავს? ზეგი უნდა გაითვალისწინოს გარკვეული სპეციფიკა მათ შორის პედაგოგებმა. სამი ზარმაცი ნიშანი ვინ აკვს? ეს არის ლომი, ეს არის კურო და მერწყული. სამი გენიოსი უჩქვიანესი, მაგრამ ზარმაცული. ამიტომ გაითვალისწინოთ, რომ მათთან მიდგომა არის სპეციფიურად საჭირო, იმიტომ რომ სიზარმაცე ხშიად უშლის გადასარევი პოტენციალის გამოვლენას. ტყუპებთან ურთიერთობა ასევე სპეციფიურია, იმიტომ რომ დიდხანს ვერ მოგისმენენ პედაგოგებს, ხო, რომ ძალიან სტრაფად ელაპარაკონ, მოკლე და ყველას საინტერესოს, თორემ უკვე შეატრიალდება და დაიწყებს ჩორებს. გერჩხიბებს აქვთ ხასიათ ცვალებადობა, ამიტომ შეიძლება გაეღვიძონ ცუდ ფეხზე, ამიტომ გაითვალისწინოთ, რომ საჭიროა ფსიქოლოგიური დამოკიდებულება. კეთხიმთან თუ ცუდ ხასიათზე შეიძლება იცის, მაგრამ არ გიპასუხოს, ან ვერ გიპასუხოს. ანუ ცოტა ფრთხილი მედგომაა საჭირო კერჩხიბთან და თევზებთან თუ ხმას აუწევ და ცოტა აგრესიას გამოავლენ, ესეთი ბავშვი შეიძლება მომენტურად ჩავარდეს დეპრესიულ მდგომარეობაში, გადმოყაროს ცრემლები და ვერაფერი ვერ გიპასუხოთ. გაითვალისწინეთ, ქალწული არის ყველაზე მშრომელი და ხეის რკა. თუ ქალწულს გონება მახვილობა ახასიათებს, თხის კარა ცოტა რაჭველია და ცოტა დრო უნდა იმისთვის, რომ კარგად გაიაზროს. ამიტომ შეიძლება ორჯერ სამჯერ მოგეხდეთ კიდევ ეს უკვე გახსნა თემისა. მაგრამ თუ მაგალითად ტყუპები და ვერძი მომენტურად იღებენ ინფორმაციას და აი თქვენ დამთავრებული არა გაქვთ პედაგოგს და ისინი უკვე მზად ყოფნაში არიან, თხისკა შეიძლება სამჯერ დაჭიროს ახსნა. სამაგეროდ 20 წლის მერე თხისკა მიცის ის, რაც გაიგო. ჩვენ არ ვიცით. ტყუპებს შეიძლება მეორე დღეს არ ახსოვდეს საერთოდ რა ითქვისა მან წინა დღეს. ყოველ შემთხვევაში ზედაპირული აზროვნების უნარია. თუ თვითონ არა, ნუ ახლა რაც არის, ახლა პედაგოგებს ვეუბნები, რომ დახმარების კუთხით, ასე ვთქვათ, დახმარება გაუწიოთ. მორეალმა იცის წენა, მთავარია, რომ ძალიან არ ეწყინოს, თორემ მაშინ უკვე მისი მარკეტინგების კოეფიციენტი აშკარად კლებულობს. და აღნიშნოთ, რომ მორეალი ძალიან ბუტიანი ნიშანი გამოდგა ყველაფერი. თქვენთვის ძალიან კარგად ნაცნობია და აქედან გაუნერჩევ ზოგადად. შილდოსანი ძალიან აქტიური ოპტიმისტია, ვისთან არის ადვილი ურთიერთობებით, რომ უმაღლესი ლოგიკური აზროვნება და გონება მახვილობით გამოირჩევა, ამიტომ ძალიან კარგი ამასთან და სასიამოვნო ურთიერთობა ტრადიციულად და გავითვლისოთ ახლა 12 ზოდიაქოს ნიშანს კიდე რა სპეციფიკები აქვს. პირველი ნახევარი ვერძისთვის რთულია, კონფლიქტურია და შეიძლება ფინანსურ დანაკარგებთან იყოს დაკავშირებული, თუ ზედმეტად იმპულსური და სულსწრაფია. კუროსთან ინტრიგები, ჭორები, ზურგს უკან 20 რიცხვამდე მაღალია, ამიტომ ძალიან მთხილად იყოს ამ კუთხე და მეორე ნახევარი უფრო მშვიდია და სტაბილური. ტყუპებს რაც შეეხება, ესე იგი, პირველ ნახევარში ცოტა სირთულეები შეიძლება ჩვენს
მსახობლებთან ურთიერთობაში წარმოიქმნას რატო, იმიტომ რომ უნდა აკონტროლოს სიტყვები. შეიძლება ესეთი რაღაცა თქვათ, რაცაც ყინებს სხვა ადამიანებს და ცოტა მეტი კონტროლი. მეორე ნახევარი სამაგერად გაცლებით უკეთესია, მით უმეტეს ხა მზე უკვე უახლოვდება სასტორი ზოდიაქოს და თემიგზდობთ ენერგოტონუსის მატებას, ამიტომ მეორე ნახევარი. მეორე 20 წლის შემდგომ გაცლებით უკეთ იგზნობს ეს ნიშანი თავს. გერჩხებებო, ჩემო კარგებო, მთლიანობაში პირველი ნახევარი ცოტა რთულია 20-მდე. ხასიათს ვალებადობა ემოციურ არასტაბილურობა აქ იჩენს მეტად თავს. მეორე ნახევარი 20 წლის წყვის შემდგომ გაცილებით უფრო მშვიდია და მოგცემ საშუალებას ყველა სახის პრობლემების გადაწყვეტისა და მშვიდად დარეგულირებისა. სანდრეში ფაქტობრივად. ესე გაჩერება ლომის ოდეაქოს, ფარველი ანგელოზი ახლა ლომის ოდეაქოში გადადის. მთავარია პირველ ნახევარში არ ეჩქაროს, არავითარი ვალები არ აიღოს და ვალში ფული არ გასცეს. მეორე ნახევარი იქნება გაცილებით წარმატებული და მთელი თვე იქნება ლომისთვის ერთ-ერთი საუკეთესო სპეციფიური ამ კუთხით. ქალკულებს პირველ ნახევარში შეიძლება კოლეგ გებთან დაიზაბოს ურთიერთობა და ახლობლებთან. გრძნობს დამოკიდებულება სხვებზე, მათ შორის პარტნიორებზე და ეს მას ძალიან რკუნავს 20 რიცხვამდე. 20 რიცხვის შემდგომ გაცილებით უფრო ლაღი ხდება. ფინანსური მდგომარეობის გაუჭირვებისების კარიერული წესების პერსპექტივები აშკარად მოემატებენ. სასტორებს მაქსიმალურად სიფრთხილე, ტრამულობა, ავარიულობა 20 რიცხვამდე მაღალია. ნუ იქნებით ზედმეტად ემოციური და დაიოკეთ მაქსიმალურად თქვენი ემოცია, გაუფრთხილდეთ ჯანმრთელობას. 20 რიცხვის შემდგომ სამაგერო იწყება გადასარევი პერიოდი. მზე უახლოვდება თქვენ ზოდიაქოს სასტორებო საუკეთესო შემოქმედებითი და სასიყვარულო პერიოდი გელით წინ. რაც შეეხება სპეციფიკას, მორიალის ავთხოვრას, რომ მაქსიმურად ნუ იყვნეს ზედმეტად პირდაპირები და სარკასტულები. აქ შეიძლება აი ამ ეს რო გადათხოვეთ ბატონო მიხეილ, აი ერთი არა, აი სულ რო თქვა, კარგია თუ ამას გაეთვალისწინებენ, მაგრამ არის პერიოდები, როცა ამის გამწვავება ხდება ხასიათში და უფრო მძაფრად, ხო? 20 რიცხვამდე ეს ტენდენციები სწორედ მატულობს და შეიძლება ამით კონფლიქტები შექმნას ამ ნიშანმა. 20 რიცხვის შემდგომ ეს თვისება დაიკლებს მასში. 20 რიცხვის შემდეგ უფრო მშვიდი ხდება, უფრო დუნდება, უფრო მეტი შესაძლებელია ბაკრო დიპლომატიურად მოაგვაროს ნებისმიერი საკითხები. შილოსანს თხოვ, მათ შორის თქვენი კოლეგა ოთარი, პირველ ნახევარში ფრთხილად განვლოს ეს პერიოდი, იმიტომ რომ აქაც შეიძლება მასას დაეზაბოს ურთიერთობა და ენას კვილი დააჭიროს საიდუმლო არ გათქვას. მომენტავრად შეუტრიალდება ყველაფერი უგუმა. 20 რიცხვის შემდგომ, ესე იგი, ჩემ ოთარდან შილოსდებო, გასცილებით უკეთესად იგდო თავს, თქვენ ხარეს გადმოდის ფორტუნა, ამიტომ გინდათ ფინანსური კუთხით, პროფესიონალური კუთხით, პირადი ურთიერთობების კუთხით, წარმატების ფაქტორი რადიკალურად მოემატებს. დღისკენ მაქსიმალური ყურადღება, იმიტომ რომ აქაც ნუ გათქვათ ინფორმაციას თქვენს გეგმებს, იმიტომ რომ სხვები ამას გამოიყენებენ თქვენს საწინააღმდეგოდ. ჯანმრთელობა 20 რიცხვამდე ძალიან დაბალ დონეზეა და ამიტომ არ გაცივდეთ, მიაქციათ ყურადღება ხერხემლის პრობლემებს და სახსრებს და მუხლების ზონას. მეორე ნახევარი გაცილებით უკეთესია და უფრო წარმატებულია. მერწმულებო, ჩემო კარგებო, 4 მაისამდე გაქვთ ლეონობაში რთული პერიოდი, ანუ ეს არის პერიოდი, როდესაც შავი მთვარე და პლანეტა მარსი თქვენ ზოდიაქოში. ამიტომ ხალათი მეგობრების მხრიდან თვალებს გაუფრთხილდი და უცხლება და ჯანმრთელობა სხვა სხვა სახის შეზღუდვები თქვენი თავისუფლების მოყვარეობისა და დემოკრატიული პრინციპების აქ შეიძლება სპეციფიურად თვალშისაცემი გახდეს, მაგრამ რასაც ყველა გეკნებათ უკეთესი და უარესი პერიოდი. მინიმუმ 7 თვე, ხო? ეს მინიმუმ ვამბობ, 7 თვე მთლიანობაში გავართებთ ყურადღება, მაგრამ ეხლა რაც შეეხება ამ კვირას, პირველი ნახევარი 20-მდე რთულია და გაღიზიანება მატულობს თქვენში 20-ის მერე პირიქით, გეწყებათ ერთი თვე შედარებით კარგი, როდესაც ენერგოტონუსი მოემატებს, იმუნიტეტი გაიზრდება, ემოციურად უფრო დასტაბილურდები და ამიტომ შანსები წარმატებისა გექნებათ მეტი, მაგრამ მთლიანობაში ის პერიოდი სპეციფიკა 4 მაისამდე გახსოვდეთ. და რაც შეეხება თევზებს, პირველი ნახევარი ცოტა დამფრქნველია მათთვის, იმიტომ რომ ურთიერთგაგება შემცირებული ახლობლებთან და მეგობრებთან 20 რიცხვის პერიოდით შემოქმედებითი ნიჭი ეხსნება მატჩი, შესაძლებლობა ურთიერთობების დარეგულირებისა, წინსვლისა და ინტუიციურად სწორედ მოქმედებისა თევზებს ეკნევა დარნახული ბალანი. ამიტომ შესაძლებლობა, ესე გავითვალისწინოთ ამ კვირაში პირველ ნახევარში 20-მდე ცოტა ნაკლებია, 20-ის მერე მეტი ყველას ეხება. მეტად წარმატებულია და არ დაგავიწყდეთ საკრალური დღე. 20 რიცხვი შაბათი, როდესაც თქვენ შეგიძლია იოცნებო და მნიშვნელოვანი იდეები დასახო და შევგო მათი რეალიზაცია. ოცნებების დრო როდის არ არის ბატონომიშა, მარტო შაბათი. არის პერიოდები, როდესაც ოცნება პირიქით უკანგეთ რეალიზდება და უარესად ისჯება. ხო, რა ეს ოცნება არჩიო, ცოტა დრო გვაქვს და უნდა გკითხოთ. მაგას უკვე სპეციფიურად თუ შენ ესე სურვილი გექნება, მე შეგირჩევ ჩემო კარგო პერსონალურად. როდესაც იოცნებო და ბატონომიშა, მე კონკრეტულად. არა, ზოგადად ოცნება კარგია. შაბათს კვირასაც. კი ბატონო, მაგრამ ზოგჯერ ისჯება. ზედმეტი ილუზიები დამჟავე
რეალობას არ უნდა აფსდეთ, თორემ მე რეკვედინებები, როგორც ბატონმა მიშა მიცის ხოლმე, ჩვენ შეხსენება მატულობს და გვახსენებს თავს. დავისკავოთ. ძალიან დიდი მადლობა. მიხეილ, ეს იყო ასტროლოგიური პროგნოზი მიხეილ ცაგარელისგან და რეალობას არ უნდა აფსდეთ, როგორც უკვე აღნიშნეთ, 9 საათი სრულდება 00, რაც იმას ნიშნავს, რომ